მოგესალმებით მეგობრებო, დღეს არის 30 დეკემბერი, ვიმყოფებით კლინიკა აიბოში, მოყვანილი გვყავს ლილოში მიკედლებული ცუგა, ასკის მეტისია, რომელიც წინა მარჯვენა კიდურით გოჭლობს, ვერ აბიჯებს და უფრო მეტიც ვერ გრძნობს. გადავიღეთ რენტგენი, უხეში დაზიანება, მოტეხილობა ძვლის არსად არ ჩანს, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს. მაგრამ როგორც ჩანს არის ნერვის დაზიანება, იგივე ინერვაცია და მოკლედ ჩამოპიძებული აქვს ეს ფეხი ისე, რომ ვერ გრძნობს საერთოდ ვერანაირად. აი იზიანებს აი ამ ზედაპირს. ასეთ შემთხვევებში ხდება ხოლმე კიდურის ამპუტაცია. სამწუხაროდ, ჩვენ მაინც ეხლა დაველაპარაკებით ბატონ ალექსანდრე ქანაშვილს, ვნახოთ თუ რამე მკურნალობის კურსი მოგვცემს და რაღაც შედეგი ექნება, ხო კარგი თუ არა და ანუ ალბათ საბოლოო ჯამში მაინც საჭირო გახდება ფეხის ამპუტაცია.